Значит, здесь будут турецкие базы военные. А нам бы этого не хотелось. Ხშირად გვსმენია მითი იმის შესახებ, რომ ნატოში გაწევრიანების შემდეგაც საქართველოს ტერიტორიაზე განთავსდება ნატოს ჯარი, მაგრამ ეს მითია რეალობას არ შეესაბამება. სინამდვილეში ნატოს ერთიანი ჯარი არ ყავს მობილიზებული არსად. ნატოს ყველა ქვეყანას გააჩნია თავისი საკუთარი ჯარი და იმ შემთხვევაში თუ ამოქმედა მეხუთე მუხლი, ან კოლექტიური უსაფრთხოების დაცვა დაჭირდა ნატოს რომელიმე წევრ ქვეყანას, ამ შემთხვევაში ერთიანდება ნატოს ჯარი რომელიმე ქვეყანას. ნატოს წევრი ქვეყნის დასაცავად. საქართველოში რომელიმე ქვეყნის ჯარის განთავსება მხოლოდ ჩვენი სუვერენული უფლებამოსილებაა. ნატოში გაწევრიანების შემდეგაც ყველა ქვეყანა კონსენსუსის პრინციპით იღებს გადაწყვეტილებას და მხოლოდ ჩვენ შეგვიძლია გადავწყვიტოთ, რა სახის თანამშრომლობა გსურს ნატოსთან და რა სახის თანამშრომლობას გავაგრძელებთ მათთან. მაგალითად მოვიყვან ბალტიისპირეთის ქვეყნების მაგალითს, რომლებმაც ნატოში გაწევრების შემდეგაც გადაწყვიტეს, რომ ჭირდებოდათ ნატოსგან საჰაერო თავდაცვა. ამის შემდეგ კონსენსუსის საფუძველზე ნატოს წევრმა ქვეყნებმა მიიღეს გადაწყვეტილება, რომ დაეცვათ ბალტიისპირეთის ქვეყნების საჰაერო თავდაცვა მოეხდინათ. Если мы чего есть там у меня акцию, это парламенты гордин чузена не не, мы не гордик на этих андро тун очо, кайнин андре, зайн дар, ама зайн это че, это дизен, барабарчан, центр. Архасарак жовурти гордик петке хашвярнел. Բայց կարծում եմ սա պետական արդեն կառավարական որոշում է, որովհետև սա արդեն պետության բռնած ուղին է, չեն կարող հետ կանգնել, որովհետև նրանք սկսել են, արդեն գործընթացը սկսված է։ ჩვენი ქვეყნის ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში გაწევრიანება მხოლოდ ჩვენი შიდა სუვერენული გადაწყვეტილებაა. ნატოში გაწევრიანება ჩვენი მოსახლეობის არჩევანია, ამას ადასტურებს 2008 წელს ჩატარებული პლებისციტი, სადაც 67%-მა დაუჭირა მხარი ნატოში გაწევრიანებას, ამას ადასტურებს სხვადასხვა კვლევები, რომელიც ყოველწლიურად ტარდება და ჩვენი მოსახლეობის უდიდესი ნაწილი ყოველთვის ანიჭებს უპირატესობას ნატოში გაწევრიანებას. ეს მხოლოდ ჩვენი შიდა სუვერენული გადაწყვეტილებაა და ჩვენი საგარეო პოლიტიკური პრიორიტეტია, რომელსაც ჩვენი მთავრობა და ჩვენი მოსახლეობა წყვეტს.